სამოქალაქო თავდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის დელეგაციაში ნაგასაკვირის სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ეწვია. დელეგაციის წევრები სააგენტოს პერსონალს შეხვდნენ და სააგენტოს მუშაობის ძირითად პრინციპებს გაეცნენ. სტუმრებმა დეტალური ინფორმაცია მიიღეს სააგენტოს საქმიანობის შესახებ. ეს ორგანიზაციის გენერალური მდივანი შინაგასაკვირთა მინისტრი დაღლი ღარიბაშვილს შეხვდება. შეხვედრისას ფარეები ურთიერთ თანამშრომლობისა და საქართველოში სამოქალაქო თავდაცვის სისტემის განვითარების საკითხებზე იმშელებენ. უცხოელი სტუმრები ნავაპ ალ სლეიბის ხელმძღვანელობით უკვე მესამე დღეარაც საქართველოში იმყოფებიან. ხარული ვარ რომ იმყოფები საქართველოში და ვიხილე ის ტექნოლოგიური მიღწევები რომელიც თქვენ აქ დანერგეთ. მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში ყოფილვარ და მინახავს თუ როგორ მუშაობენ მსგავსი სამსახურები, თუმცა რაც მიაკვიხილე არის ერთ-ერთი საუკეთესო მოდელი. ეს სამსახური გამორჩეულია იმითაც, რომ მაქსიმალურად მცირე დროში ხდება სხვადასხვა სერვისის განხორციელება, რაც მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია. სტუმრებისთვის აღსული იქნება და გავაკეთე თუ რა პრინციპით მუშაობს ჩვენი სააგენტო, როგორ ხდება გამარტივებული რეჟიმის ავტომანქანების რეგისტრაცია, მათთვის მოწმობების გაცემა, რეექსპორტი სატრანსპორტო საშუალებებზე და მათობრივი აგრეგატორზე გარიგების გამოცემა და ყველა ეს პრინციპი რაღაცნაირად გამოიჩინა ჩვენი სააგენტო.